ისიც კი მახსოვს რა მეცვა, იმ დღეს მეცვა მწვანე პიჯაკი მეცვა. რა თქმა უნდა ვემზადებოდით, მანამდე იყო რეფერენდუმი 31 მარტს. თუ ის რეფერენდუმი არა 9 აპრილის დამოუკიდებლობის დღე ვერ გამოცხადდებოდა, რადგან მთელი საქართველოს მასშტაბით თითქმის 96%-მა დამოუკიდებლობას მისახმა. სიმბოლურია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს! აღარებულებიც ვიყავით, გახარებულებიც ვიყავით, დაბნეულებიც ვიყავით, იმიტომ რომ ეს ჩვენ შევწელით. ჩვენ კი არა, უბრალოდ აი იმ 4-5 წელიწადში. ჩვენმა წინათაობა მოგცა ეს დამოუკიდებლობის დღე, სამშობლო სიყვარულის, არავის არ ეგონა, რომ ჩვენ დეპუტატები გავხდებოდით, იმისთვის არ ვიბრძოდით. ვიბრძოდით იმისთვის, რაც მოხდა 9 აპრილს, რაც მოხდა 9 აპრილის ღამეს, იმ უბედურების 99 წლის. და ზუსტად ბატონმა ზვიადმა ეს თარიღი დაამთხვია 9 აპრილს, იმიტომ რომ პატივსაცემად იმ გარდაცვლილი სულების, ვინც შეეწირა დამოუკიდებლობა. სიხარული დიდი იყო, დაბნეულობა დიდი იყო, გახარება დიდი იყო. არ ვიცი, მე ვარ უბედნიერესი ადამიანი და ჩემთან ერთად ყველა ის, ვინც იმ დღეს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს მოაწერა ხელი. ყველა ისეთნაირად ვიყავით, რომ ჩვენ რიგს ველოდებოდით. ის ანბანის მიხედვით იყო გამოძახება და ის რა თქმა უნდა პირველი ბატონმა ზვიადმა მოაწერა ხელი, მაგრამ საოცრება იყო. ფეხზე დგომით დარბაზე ყველა იდგა. მე დარბაზში არ ვიჯექი, მე ზემოთ ვიჯექი, სადაც ბატონი ზვიადი და ბატონი კაკოვი ისხდნენ, მეც და სალომეც. ხოდა არ ვიცი და გარეთ სასწაული იყო. ჩვენზე მეტი მხიარულება და ბედნიერება მე მგონი გარეთ იყო, ცეკვა, თამაში და კიდე რა ვიცი რა ვთქვა, არ ვიცი. აი დაბნეულებიც ვიყავით, გახარებულებიც ვიყავით და მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ მოგცა შესაძლებლობა იმის, რომ აი ეს გაკეთებინა ჩვენი სამშობლოსთვის. მე ისე წავალ ამ ქვეყნიდან და ალბათ ყველა ის ჩვენთაგანი, ვინც იქ ხელი მოვაწერეთ და ვინც ეს საქმე გავაკეთეთ, ეს ეროვნული მოძრაობიდან ვამბობ უფრო მეტად, თუ არა იქ იყვნენ სხვა და კომუნისტური პარტიიდან, მაგრამ იმათაც ხო ხაროდათ, იმათი სამშობლოც ხო არის საქართველო, იმათაც ხო ხაროდათ და ღირსეული პიროვნებები იყვნენ, აკადემიკოსები ისხდნენ იქ, პროფესორები ისხდნენ, ვისაც არანაკლებ ჩვენზე უყვარდათ საქართველო. იმათი ღვაწლიც არის სადღაც, რომ აი ეს მოხდა, ეს ბედნიერება მოხდა. რა ვიცი, ვიხსენებთ ყოველ 9 აპრილს, გავდივართ ღამის 4 საათზე. ჩვენ ეროვნული მოძრაობიდან ვინც ავართ, როცა მოხდა ეს უბედურება 9 აპრილი, მე ავდივართ ჩვენ, მე მაგალითად პირადად ყოველთვის ავდივარ თაცმენდაზე იმ 4 საათის შემდეგ გამთენიისას, მერაბისა და ზვიადის აპლავს შევამკობ ყვავილებით, სანთლებით და წამოვალ თაკეთ და ბედნიერება, რა თქმა უნდა. უდიდესი, არ ვიცი, ეს 100 წლეულებში კი არა, 1000 წლეულებში ერთხელ ხდება, რომ შენ სამშობლოს ესე შეწირო თავი. ჩვენ ყველა შეწირულები ვიყავით. მე მაგალითად 9 აპრილს ვწამული. 15 წუთამდე ვიყავი იქ. რისთვის ვიბრძოდით? ჩვენ ვიცოდით. ჩვენ ვიბრძოდით ჩვენი ქვეყნისთვის, სამშობლოსთვის და დამოუკიდებლობისთვის. აი ეს იყო. მეტი იქ არაფერი არ იყო, რომ აი ვიღაცა პარლამენტის წევრი გახდებოდა, ვიღაცა თანამდებობას დაიკავებდა. არ ვიცოდით, ჩვენ ხო არ ვიცოდით ის. ვიღაცა შეიძლება იქ 9 აპრილს ჩვენ თაგანიც მოხვედრილიყო იმ უბედურებაში. არავინ არ ვიცოდით. ჩვენ ჩვენი სამშობლოს წირავდით თავს. მომავალთაობას წირავდით და ქვეყანას წირავდით თავს, ჩვენი ლიდერების ხელმძღვანელობით, რა თქმა უნდა, და თავგანწირვით, მათი თავგანწირვით. ჩვენ ხო გამოცდილება არ გქონდა. შეცდომები იყო, ეს ყველას მოსდის შეცდომა, დანაშაული არ ყოფილა.
შეცდომები რაღაცები იყო, მაგრამ ჩვენ ამას შეგნებულად არ კეთდებოდა ეს შეცდომ. შეიძლება ისე არ უნდა გაკეთებულა, მაგრამ ჩვენ რაც მოახერხეთ წელიწად ნახევარში, 30 წელი ხდება, თუ დაკარგეს ტერიტორიები, თუ არა და გაასხვის ეს მიწები, თუ არა მეტი არაფერი, ჩვენ ვერ მოვასწარეთ კონსტიტუციის შექმნა, იმიტომ რომ ამას ყველაფერს დრო სჭირდება. ყველაფერი გავაკეთეთ, შევინარჩუნეთ ტერიტორიული მთლიანობა. მაშინაც დაძაბული სიტუაცია იყო. გნებავთ სამაჩაბლოში, გნებავთ აფხაზეთში, მაგრამ მაინც ჩვენ ვახერხებდით იმას, რომ ყველაფერი ყოფილიყო ისე, როგორც ქვეყანა სჭირდებოდა, როგორც ხალხ სჭირდებოდა იმას. არავინ თავის თავზე არ ფიქრობდა მაშინ, არავინ, აბსოლუტურად, რომ მე აი ესე ვიყო, მე კარგად ვიყო, მე პრივილეგიები მქონდა, არავინ. ჩვენ ჩვენი ქვეყნის ვიბრძოდით და რო განმეორდეს ის დღეები, ხო? ალბათ ისევ ისე, მე არა მე როგორც მოვედი ეროვნულ მოძრაობაში, აი ისე ვარ დღესაც. არც ბინა, არც თანამდებობა, ვარ პენსიაზე. ერთადერთი გულისყვეტაა ძალიან დიდი, რომ იგნორირება კეთდება ამ 9 აპრილის. არავინ არ ახსენებს 9 აპრილს. 26 მაისს ვინაკნინებს 26 მაისს? არა, 26 მაისს თავისი დატვირთვა აქვს. 26 მაისი ხთიან 9 აპრილის დამოუკიდებლობის 25 წლის თავს, 20 წლის თავს, 100 წლის თავს ვერ ხვდები რატო? წერილი გავგზავნე და მიპასუხეთ, თქო და ვერ პასუხობენ. შარშან წინ გავაგზავნე, კობახიძე იყო მაშინ თავმჯდომარე, რომ ერთ კაბინეტს მაინც დაარქვით ზვიად გამსახურდია სახელმწიფო. არ იყო პარლამენტში. ეხლა არის. არაფერზე არც გვეძახი, არ გვინდა დაძახება ჩვენ. არ გვინდა უბრალოდ ისტორიას ნუ აყალბებენ. მარტო სიტყვა ხომ არ არის დამოუკიდებლობა? ქვეყანა ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ ვიცოდით, როგორ არ ვიცოდით, რომ გაგვიჭირდებოდა. ვიცოდით, რომ ძალიან ბევრი გასაკეთებელი იყო. ძალიან, ძალიან ბევრი ეროვნული საქმე იყო გასაკეთებელი, მაგრამ თქვენს კარგად იცით, რაც მოხდა. შიგა ძალები, მესამე ძალამ გამოიყენა ისევ ქართველები და ისევ შიგნით სამწუხაროდ ეროვნული მოძრაობიდან ბევრი. აი ეს მოხდა თუ არა. ბევრს გაკეთება, ბევრს ვერ გააკეთებ 4 წელიწადში და 5 წელიწადში, მაგრამ დატოვებ ისეთ ფუნდამენტს შექმნი და ისეთ საფუძველს დატოვებ, რომ იქ მერე აღარ გაგიჭირდება, მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა. გადატრიალება, სამხედრო გადატრიალება მოხდა. იმ დღეს ვიყავით, ჯერ წავედით მარნეულში, ჩავედით, მე ექიდან წამოვედით და ორთაჭალაში იყო სუფრა, ზეიმობდით, ბატონი ზვიადი, ჩვენი ჟურნალისტები ერქვან მაშინ ისინი იყვნენ, ვისაც უხაროდა ყველა იქ ვიყავით. მე ბედნიერი ვარ, არ ვამაყობ, უბრალოდ ბედნიერი ვარ. ეს არის, არ ვიცი, ამას დიდი ბედნიერება, სიცოცხლეც არ არის ჩვენთვის. იმიტომ რომ ჩვენ გვწამდა, გვჯეროდა. შეიძლება ილუზიებიც ჰქონდა, მაგრამ ხომ მივიყვანეთ ბოლომდე საქმე? ჩვენ არავინ არ ვიცოდით. მოხდებოდა ეს დამოუკიდებლობა, ის აი იქნებოდა არჩევნები, არ იქნებოდა არჩევნები, დაგვიჭერდნენ, დაგვწამლავდნენ, თუ რა, ხომ არ ვიცოდით, გამოსულები ვიყავით. აი ესე არა, მიტინგზე მივდივარ, ისე არა. შეგნებულად ვიყავით, ვიჯექით. მე დილის 9 საათად, 15 წუთამდე ვიჯექი 9 აპრილს. ესეთი რამეები მაქვს ნანახი, რომ რა ვიცი. 15 წუთზე გამოვედი ესოდან, კავშირგაბმულობის გვერდით ესოში ვიყავი და იქედან რომ გამოვედი, წყლის ხმა რო ისხმოდა, რო ეცხავდნენ სისხლს. ჩემი აი ეს მოკეთებული ჩავიყვანე, ფეხებ მოტეხილი ბიჭი კოლონელის მოედანი იყო მაშინ, იქ დაწამლულები იყვნენ, უკვე ერთ-ერთ ოჯახში ვიყავით შესული. ეს ბედნიერებაც არის, იცით? ეს 9 აპრილი ბედნიერებაც არის.
მარტო გლოვის დღე არ არის, ბედნიერებაც არის. რატომ ხო გლოვის დღეს ეძახიან? მარტო გლოვის დღე არ არის. ისენიც ბედნიერები არიან, რომ სამშობლოს თავი შეწირეს. აი როგორც ჩვენ გვჯერა და ვამბობთ, რომ აი გმირები არიან და ვამაყობთ იმით, ასე ვამაყობთ ჩვენ, მაგრამ ვისაც?